მოგესალმებით მეგობრებო, დღეს ვაგრძელებთ და შეიძლება არა ვაგრძელებთ, უბრალოდ ჩემ მეგობარ შეხედეთ რა მოვიდათ. ბურთს შეხედეთ, პროსტა ბურთს განმოვარ და ესეც იღებს ვიდეოს, აი. ხო, მე და ლაზარე და აი ეს მე მაქვს iPhone-ი და ეგეს iPhone-ი აქვს. iPhone-ი არა ერთი შეიძლება. მე Samsung-ი მაქვს და კაი ხო მოგატყოთ. ამას Redmi აქვს. ხო, Redmi ყავს. მეგობრებო, ეს კამერა ცოტა გაფიჭებული სტაფილოსფერია და ისე იცით რა ლამაზია, მეგობრებო. კაი. მიდი გამოვიტანე ბურთი, აბა შენ შეაგდე და ვინ შეანგდო. როგორ გამოვიტანო? არ ვიცი. რა ვქნათ, ბიჭო? რა? აი, რო შეაგდე ბურთი, მამას ხო არ იტყვი? არა. აი მეგობრებო, დღეს ფეხბურთს ვერ ვითამაშებთ, შეიძლება ვითამაშოთ, მამან რო წაუღვა, მაგრამ შეიძლება ეხლა ვითამაშოთ დახვიჭუნობა, ანუ წინა ვიდეოები ხო გახსოვთ დახვიჭუნობას. და რომ იცოდეთ, ეს პირდაპირ 1 საათიანი და 40 წუთიანს ვერ ვიღებ, იმიტომ რომ ესეთი ისა არ ვიცი რა, რა უნდა გადავიღო რა. ხო ხვდებით მეგობრებო? აი არ ვიცი რა. და ესე ვიღებ ხოლმე და ესე ვიცი. ესე გინდათ მეგობრებო. კარგი მეგობრებო, ესე იყოს. მიდი ბიჭო, გამოიტანე ეს დედა აფეთქებული ბიჭო. მიდი გამოიტანე. გამოიტან. მიდი რა. ნაუხო ან ჩას კამერა გასაც მიდი. აი მეგობრებო, პროსტა. ერთს გაიწინახეთ. აქანა მოდის ბიჭო. მოიტან ვიდეო. რა ვქნათ, მიდი რა მოიტანე. ვაგრძელებთ მეგობრებო ვიდეოს. მაგერთი ის გადავიღო და ახლა Roblox-ი ვითამაშოთ მეგობრებო. თუ გინდათ ხვალიდან Roblox-ს ვითამაშებ, ოღონდ ცოტა შეიძლება, ოღონდ იცი ცოტა არ მოგეწონებათ შეიძლება, იმიტომ რომ ესა Roblox მარტო ფოტოებით ვდებ რა, გამითავდა ეს რეცენზია გამირთავდა რა, იმ ვიდეოს გადაღება Roblox-იდან და მარტო ფოტოები შემიძლია უამრავი. ვიდეო რაღაც შემიძლია. არა, დამალობან არ გინდა Roblox-ს. კაი, ამით გემშვიდობებით, აბა ნამხვავდი.